დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, გადასარევი გადაცემა გამოგდის მე მგონი დღეს. კი, გადავიმართოთ. კარგი განწყობა არის უკვე რაც. ნამდვილად. განწყობა კარგია, თუმცა ცოტა ისეთ თემაზე უნდა ვისაუბროთ შედარებით საჭირბოროტო. საჭირბოროტო და ესეთი ამაღლებული განწყობა არ შეჩვევია ხოლმე ამ თემას, წარმოადგენ პირველ რიგში. ზოგიერთ შემთხვევაში შეჩვევია, თუმცა ეს პერიოდიარა ფსიქოლოგი, რომელიც რომელსაც დიდი მადლობა მინდა გადაუხადოს სტუდიაში მოსვლისთვის, ქალბატონი მარინა დაგვეხმარება დღეს ვისაუბროთ თემაზე განშორების შემდგომი დეპრესია, რომელიც ახასიათებთ ხოლმე წყვილებს და ორივეს რომ განქორწინება, როდესაც ოჯახი ინგრევა, ამაზე ვისაუბრობ და არა უბრალოდ როდესაც შეყვარებულები შორდებიან. ხო, რა თქმა უნდა. თუმცა ხანდახან არანაკლებ დეპრესიულია ეგეთ. რა თქმა უნდა, თუმცა ამ ეტაპზე ჩვენ ყურადღება შევაჩერებთ განქორწინებაზე. ქალბატონი მარინა, როგორ ფიქრობთ, მამაკაცისთვის უფრო რთულია თუ ქალისთვის, თუ ეს არის ძალიან ინდივიდუალური შეიძლება? დიდი მადლობა. მართლა ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ამბობენ, როგორც კვლევა ამბობს, ქალისთვის უფრო რთულია. მამაკაცს თავიდან უფრო სტატისტიკურად ესე არის. სტატისტიკურად თავიდან მამაკაცს ისე არ უჭერს. მამაკაც არსებს ესე 17 თვის სინდრომი, ქვია, ან დაახლოებით წელიწადნახევრის მერე უჭერს უფრო ვიდრე თავი. ანუ გაცნობიერება ხდება წელიწადნახევრის ანდომებს მამაკაცი გაცნობიერებას რამო? არა, გაცნობიერებაზე არ არის ახლაპარაკი. აქ როგორც ამბობენ მკვლევარები, როდესაც მამაკაცისთვის ოჯახის დანგრევა, გადანგრევის დროს ის ბევრ დაცვით მექანიზმს ამუშავებს. და ვთქვათ, იგივე იწყებს, ну, მართ არის მართალია ეს იმედგაცრუება, მაგრამ მას აქ იმედი, რომ რაღაც უკეთეს ნახავს. ბევრად უკეთეს და კარგს ნახავს და ეს რაღაც ეს განცდა უფრო მამაკაცებშია, რა? იცით როგორ არის? მამაკაც მეორე უფრო უჭერს და ქალს თავიდან უფრო უჭერს. მოდი თავიდან ვთქვა, რა არის გაყრა, ხო, ზოგადად. გაყრა არის კატასტროფა ერთის მხრივ, ეს არის როგორც სიკვდილი, ვიღაცის სიკვდილი, ისე ურთიერთობის სიკვდილი, ოჯახის სიკვდილი. თავისთავად ეს შოკია პირველად. Ну, ვთქვათ, იმისთვის, ვინც ამას ნაკლებად ელოდება, ხო? როდესაც ვთქვათ, ვიღაცის გამო მიდის მამაკაცის სახლიდან ან ქალის სახლიდან. და პირველი ფაზა შოკი ბუნებრივია, შეიძლება გაგრძელდეს რაღაცა დღეებიდან, ну, 10-12 დღემდე. როდესაც კარგად ვერ აზროვნებს ადამიანი. და შემდეგ ხდება შემდეგ მოდის ბრაზი, იცით? აი ეს ბრაზი, ამ შოკს ყოველთვის ბრაზი მოყვება, რომ რატომ? რატომ მე და ამაზე იწყებს ბრალდებებს, შეიძლება საკუთარ თავსაც, აი დეპრესიულ ფაზაში უფრო აბრალებს საკუთარ თავს, ამ დროს აბრალებს იმ თავის მეორე ნახევარს, რომელიც უღალატა, რომელიც წავიდა. და ამ ბრაზის ფაზის მერე უკვე იწყება მოლაპარაკების ფაზა, ესე ქვია, როდესაც იწყებს მანიპულირებას. სტუმარი ხობს მე გაუღებ იყავით. გაგძებთ საუბრად. როდესაც იწყებს მანიპულირებას ქონებით, ბავშვებით, როდესაც თქვა ცდილობა ჯამბურია შემოგვერთდა, რომელსაც მასაკუთარ თავზე აქვს. აი და ჯიკი. აქედა მოუარე. არა, პირველი სტუმარი ხომ მაკედან წავიდა. ეს ძალიან დასაფასებელია, რომ ესე ღიად საუბრობ, იმიტომ რომ ძალიან ძნელია შენს პირადზე, შენს პირად პრობლემაზე ესე ღიად ისაუბრო და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ მოხვედი ჩვენთან. გემრიელ ღვინოს ხარ მიიღთმო. არა, მაგრამ კარგი თული გადაამარხეს. Ну, ეს მოლაპარაკებების ფაზაც რაღაცა პერიოდი შეიძლება გაგრძელდეს. ამ დროს შეიძლება რაღაცა დროებითი შერიგებით დასრულდეს. დროებითი შერიგები, მე უფრო ესეთ კოლაფსზე ვლაპარაკობ, როდესაც ეს შერიგები შეიძლება საერთოდ არ დადგეს. თორე ვთქვა, მე არ ვსაუბრობ იმაზე, როდესაც ეს არის უბრალოდ ჩხუბი, რომელიც არის ტესტი. როდესაც ოქმარი ჩხუბობს და რომელიღაცა გარბის, ეს ტესტია, ну, ტესტავს, ასე ვთქვა, თავის სიყვარულს, რა ვარ და თუ არა, მე ჩვენ ვლაპარაკობთ უკვე აი ბოლო ამდგარ ფაქტს გაშალო. ხო, ბოლო სტადიაზე, როდესაც ნაკლებად შესაძლებელია, რომ ის აღდგეს ეს და ამ მოლაპარაკებების ფაზაში ზოგჯერ მეგობრებიც ერთვებიან ოჯახის წევრებს, მაგრამ ესეც კრახით მთავრდება და აი უკვე დგება დეპრესიის ფაზა, როდესაც ვთქვათ, მაგრამ უკვე გაგ გამოუვალობისგანც და როდესაც უკვე თვლი საკუთარი თავის დანაშაულის, უსუსურობის და ასე შემდეგ. ესეც, ну, კვლევარები ამბობენ, რომ 7 კვირა, 8, ну, თქვა 2 თვე შეიძლება. მე ვამბობ იმ შემთხვევაში, როდესაც ადაპტაციური პროცესები ნორმალურად მიმდინარეობს ადამიანში, ანუ ჯანმრთელი ადაპტაციური პროცესების დროს და მე მედის უკვე ნარჩენი მოვლენები, ეს გახლავთ ყოველი მასთან შეხვედრა, ნებსი თუ ნებლიე ზარი, ან ბავშვთან დაკავშირებით რაღაც დალაპარაკება, ან იმ ქუჩაზე გავლა, ან ვთქვათ
Մեմ գոնի ռոմ ակշեն տխովաշի այրասացքեն սավորուտ էս խորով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 որ
მეგონი დამოკიდებული რაღაცა ინდივიდუალური მარტო. არა, იული პირველივე დღიდან არ არის. ეს არის კიდევ ანუ მაინც რაღაც დამკვირვებელი ზნგრევა იწევს ფსიქოლოგიურად. ეს ხომ არისო უბრალო თუნდაც კონტრაქტი, როდესაც არის ბიზნეს შეთანხმება, ის არის კრახი, როდესაც ჩავარდება და ეხა აქ არის ლაპარაკი ოჯახზე, რომელზედაც არც ერთი წყვილი ქორწილის დროს არ ფიქრობს, რომ ეს არის დროებითი, ხო? როდესაც ის ვთქვათ არის პატარ ძალიან სიძე და იმ მომენტში მას ეს არც დაუშვებს და არ წარმოუდგენია ბედნიერია. ეს ბოლომდე კი ესეა, მაგრამ ხო, მაგრამ ნუ ხა ხდება ათასნაირად ბუნებრივია. და ერთი წრის თავზე წესით უკვე ეს ადაპტაციური პროცესები უკვე უნდა გავლილი იყოს. აი რაღაც ძალიან გასმის ღმერთმა ყველა კარგად ამყოფოს, მაგრამ გარდაცვალების აი ეს 40 დღეა თუ ეს ერთი წელი. ანუ როგორ ხდება ამ ფაქტთან შეგუება და ხდება ამ ფაზაში ფიქსაცია, გაჭედვა ისეთ გადატანით იმუშავებით. ეს ფიქსაცია თუ მოხდა რომელიმეში, ან მოლაპარაკების, ან აგრესიის, ან დეპრესიულ ფაზაში, ამ შემთხვევაში ადამიანი ვეღარ გამოდის. თქმარგან ჭირდება უკვე შეიძლება კლინიცისტის, ფსიქიატრის დაჭირდეს, ფსიქოლოგის დაჭირდეს. ანუ საკუთარი რესურსით ვეღარ მოახერხოს მან გამოსვლა. დიკა ქალბატონი, მარინა საუბრობდა რაღაც ეტაპებზე, რომელსაც განიცდის ქალი და მამაკაცი, როდესაც ხდება განქორწინება, ეს არის თავიდან შოკი, შემდეგ ხდება უკვე ბრაზი, შემდეგ უკვე მოლაპარაკების სტადია იწყება და ყოზრთული ალბათ მეოთხე პერიოდი, რომელსაც რა შეიძლება დავარქვა. დეპრესია მე არის ნა ჩენი მოვლენები, როდესაც უკვე ვთქვა. ქონდა შენც აი ეს ფაზა. ასე განვითარდა ვთქვა ჩენი ცხოვრება განქორწინების შემდეგ. დეპრესია მე არ მქონია სხვათა შორის, იმიტომ რომ ანუ ჩემ შემთხვევაში მე ბავშვი მყავდა ახალი გაჩენილი და ალბათ უფრო გადართული ვიყავი ნინაზე. მაგრამ რა თქმა უნდა ართული იყო ეს პირველი რაღაც თვე, რომელიც რაღაც შოკი იყო, ნუ ძალიან ცუდად ვიყავი, მაგრამ არასოდეს სხვათა შორის არ მიმიმართავს არც წამალისთვის, ანუ ჩემი თავი მე თვითონ გამოვიყვანე მდგომარეობიდან, იმიტომ რომ აი სულ მქონდა ის, რომ აი ცოტა დრო გავა, ცოტაც მოითმინე, აი დრო გავა, ყველაფერი გაიბის და აი ახლა მართლა ზუსტად რო გისმენდით ამაზე ლაპარაკობთ, რომ არანაირი ნარჩენები არ არსებობს, არც ქუჩაზე ჩავდეს რაღაც ემოციები, თუმცა იყო რაღაცა პერიოდი, ეს ეტაპები გაიარეთ და ახლა აღარ არის თუ არ არის. მე უფრო ბრაზი მქონდა, იმიტომ რომ საერთოდ ხარ ნაირად ფიქრობდი, რომ ანუ როგორ შეეძლო, რომ აი ორსული და ესეთი რაღაცა ბავშვთან ერთად, ანუ ეს ყველაფერი ამ პერიოდში როგორ უნდა მომხდარიყო და უბრალოდ თან ადულად გადავიტანე, ეს ედმეტად ადულად გადავიტანე, იყო მართლა არავის არ ჯერა. უბრალოდ რისი დამსახურებაა შენ როგორ ფიქრობ? მე ძალიან ძლიერი ესე გამოდის, იმიტომ რომ ნაკლებად თუ აი ოჯახში შეიძლება ხელს გიწყობდნენ. ეს ანუ ჩემი ამბავია ესე, იმიტომ ჩანს და ყოველთვის მეგონი ასოციაცია გათხოვება გაშორებასთან ჩემთან ან ყოველას. ხალხმა უფრო ძიმედ გადაიტანა ეს ჩემი ამბავი და უფრო გაიქეკა, მაგრამ მეგონი შეძალიან ღიად ილაპარაკე და ხალხი არ მინდოდა ეს ღრმა ძრო ყოფილიყო და ყოველას ესე ცოდნოდა და მე თვითონ არ მინდოდა რომ რაღაცები არ ცოდნოდა. უბრალოდ იმდენად ჩაერთო ეს ხალხი, ჟურნალისტები, მაგალითად ხდება ხოლმე. რომ მე თვითონ გავიგე მე უკვე პრესის საშუალებით საერთოდ სხვა ინფორმაცია, რაც არ მინდოდა რომ გამეგო. და ანუ ეს იყო ცოტა რთული, თორე ის 3 წელი გავიდა უკვე, ანუ და საკმაოდ დიდი დრო არის გასული და ეს ისტორია ესაა დასრულებული. რომ შენ მთლიანად გათავისუფლდი მისგან, ანუ აი არ იყო რაღაცა მოგონებების ნარჩენები. ალბათ კიდევ ერთი ის არის, რომ ახალ ურთიერთობას როდესაც იწყებ ადამიანთან და უკვე რაღაც სხვა ადამიანზე გადადიხარ, მაშინ ხვდები, რომ აბსოლუტურად დამთავრებული ამ ადამიანთან ყოველთვის. აი ახალი ურთიერთობის საწყისზე მაინც კითხავ თუ გინდა არ მიპასუხო გულწრფელად, იყო რაღაცა მისთვის დამტკიცების რაღაცა მომენტები, ან
Record it had rats as damned out them, Gonero Zans, Nelly, Amy Sahil, and Shina Mikurek Ali. It's a good Ragazari, Arts Nina's Gamo, Kirat found the Chemishulis Gamu, Zalian, Kargi, Knebar, Jahi, Aldes Magra, Pupicrop, Nina, Provedneri, Knebar, Sustay, Knebar, Zalian, Bedneri, Missiro Melis, and they talk about Ori, Nina Sanet, the hotel. When Zana Halkas the Maikurts, I'm going to Zambu, I'm Shays Labodor, Shet Sulu, or real, but my sister, my intercepts, Rodisets. Ძალიან ისეთი დიდია სიბრაზე. Შეიძლება რომ უფრო მარტივად გადაიტანო ეს ყველაფერი, როცა ყველაფერი სჭარბობს სიბრაზე, იმდენად მძიმე არის თვითონ ფაქტი, რის გამოც მოხდა ოჯახის დანგრევა. Გამიბრაზდები პატარა რემარკა რომ დავამატო. Არა, რა თქმა უნდა, არა. ან პრინციპებმა და სიამაყემ შეიძლება იმარჯვოს რეალურად გზნობებზე და ეს არ იყოს თავის მოკატუნება, რომ მე აი ვცდილობ ამიტომ და იმიტომ. მართლა იმარჯვოს. Რა არის ისეთ, ეს არის შიშველი ემოცია ხა. Ამის გაკონტროლება ესე ადვილად არ ხდება, როდესაც არის ძალიან დიდი ბრაზი, კარგად ვერ აზროვნებ. Ან როცა ძალიან გიყვარს, ვერც მაშინ აზროვნებ კარგად. Ანუ ემოცია მთლიანია და ფარავს ის აზროვნებას. Ეს არხსაც არ უტოვებს, რომ გამოვიდეს. Ძალიან ინდივიდუალურია, როგორც გითხარით, თქვენ შენიშნეთ, ახალგაზრდას ბევრად უფრო ჯანმრთელი რესურსი, ბევრად მეტი რესურსი აქვს. Იმისთვის რომ ეს გადაიტანოს, ბევრად უფრო რთულია 40 წლის 30 თქვენთვის ახლა ეს შორს არის მესმის, მაგრამ აი ხო რა, საერთოდ ესეთი რამეც არის ნათქვამი, იცით რომ რამდენი წლის ურთიერთობაც არისო, იმის ნახევარი ჭირდება მონელებას, ანუ ეს პირობითად რო თქვა, აი როგორც რაღაც. მაგრამ დაახლოებით, ხო, დაახლოებით, ხო, ანუ რომ მთლიანად მოინელო და როდესაც უკვე შენი სხეული აღარ რეაგირებს, ხო, არანაირად, ანუ არც გულისცემით, არც რაღაც თქო, გაწითლებით, არც კანკალით არა. ხო, აი, როდესაც ეს უკვე მოხდება, მაშინ უკვე შეიძლება ითქვას, რომ ეს პატერნი, ეს შინაარსი არის მონელებული. Რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომელი მხარე გადაწყვეტს ქალი თუ მამაკაცი განშორებას? Რა ვიცი, გაჩი, ვის აი, თქვა მამაკაცმა გადაწყვიტა, რომ მოდი აღარ ვიყოთ ერთად და იშალო ოჯახი, ამ შემთხვევაში ქალი უფრო განიცდის ალბათ. აი, ესეთი სტატისტიკა არსებობს, რომ თითქოს ქალი უფრო მამაკაცი თავიდან თითქოს ასე ვერ მოდის რაღაც პერიოდის, იცით რა, ძალიან ბევრი გადაეშვება გართობაში, რაც არ აი თუ რეკომენდაციებზე მიდგება, საერთოდ არ არის სწორი გადაშვება, მაგას ჯობია ზრუნვა, ჯობია შრომა, ჯობია გადაკეთება, ინტერიერის შეცვლა, რაღაც იმიჯი, აი რაღაცა ვთქვათ ახალი საქმის დაწყებას. აი ზოგადად ადამიანს გულისხმობ. იმიტომ რომ გართობა და მხიარული, მე მესმის თქვენ ახალგაზრდები ხართ, ბავშვები ხართ, თქვენთვის გართობას და ყველასთვის ადგილი უჭირავს დიდი, მაგრამ გართობა არის ისეთ გამოფიტვას იწევს. ისეთ გამო რესურსი აღარ აქვს მერე ადამიანს. შრომა ჯობია, ჯობია რაღაცას, რაღაც ახალი ისწავლოს, რაღაც ახალი გააკეთოს, ვიღაცაზე იზრუნოს. ზოგი გარბის სმაში, გაუთავებელ რაღაც ან კიდე რაღაც უარესებში. კიდე უარესი, კიდე ნარკოტიკი და ასე შემდეგ, რაც ასევე უფრო დამანგრეველია კიდე. არსებობს ესეთი ძალიან საინტერესო სტატისტიკა, რომ მამაკაცები, რომლებიცაც ენგრევათ ოჯახი, 1-დან 5 წლამდე მათი 65% ქმნის კიდევ მეორე ოჯახს.
თუმცა მანამდე აქ აი ეს მოთხოვნილება ცოლს დაუბრუნდეს. თუმცა ყველა შემთხვევაში არ არის დასაკვირი. თუმცა ესეთი ისიც არსებობს გამოკითხვის შედეგად, რომ ამ მამაკაცებს მაინც ის თავის პირველი რაღაცით ურჩენთ, ყველასთან ბოდიშს ვიხდებისაც მეორე ყავს, მაგრამ რაღაცით ურჩენია. თუმცა გაყრას არ ნანობს. არა, გაყრას კი არ ნანობს, როგორც ასეთი, იმიტომ რომ ეს უკვე მომხდარი ფაქტია, მაგრამ რაღაცით ის ძალიან განსაკუთრებული და მას რაღაც ადგილი უჭირავს. და არ არის ხომ ეს შემთხვევითი, რომ ვთქვათ მეორე ცოლი რაღაცით ეჭვიანობს იმ პირველზე და არ შეამოვნებს ხოლმე შეხვედრა და რაღაცა. თუმცა ეს 65%-ის მერე სხვა პროცენტებიც არის, ზოგი არის 10 წლამდე რომ მოყავს ცოლი, ზოგი არის 20 წლის მერე. აი ქალის შემთხვევაში როგორ არის? ბატონო, ქალის შემთხვევაში ქალები უფრო მეტად საქართველოსში თავს იკავებენ მალევე ურთიერთობის დაწყებისგან, თუმცა ახალი ოჯახის შექმნის. აი ეს ერთი წელი რაც მე ჩამოვთვალე საპირობითად არის ის რომ გადახარშო, ხო? და ამ ერთი წლის მანძილზე თუ ვინმე გამოჩნდება უნებურად დაიწყებს შედარებას იმასთან და იმაზე გაბრაზებული მე ტრანსფერი მოხდება ამ მეორეზე, რომელიც შეიძლება აფეშუაში არ არის. ხაბუტო მარინა. ერთი კითხვა მაქვს ძალიან მნიშვნელოვანი. რამდენად შესაძლებელი არის რომ ნუ დაინგრა ოჯახი, არა აქ მნიშვნელობა ვის და რის გამო, ყველა ფაზა გაიარა წვილმა, ერთმანეთ გამოიტირეს, ასე ვთქვათ, და ხელმეორედ აღმოჩენა ერთმანეთის. როგორ არა ხდება? არის თუ არა რეალურად? მე ესეთი შემთხვევები ყოფილა, რომ 20 წლის მერე შერიგებულან, ახლა ძალიან გაგეცინებათ, მაგრამ აი 20 წლის მერე გაყრიდან. ასე რომ ის ადამიანი თავიდან შეიძლება შეუყვარდეს. თავიდან შეყვარდეს. ხო, თავიდან შეიძლება და ბევრი რამე იცვლება, ადამიანები იცვლებიან. ძალიან ადამიანები იცვლებიან, რასაკვირველია, ღირებულებებიც, რაღაცა იცვლება. ზოგჯერ არის რომ აი 5 წელი რომ ადამიანი არ გინახავს, ვეღარ იტყვი რომ კარგად ვიცნობ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცა იცვლება რეალურად 5 წელს. თუმცა რაღაცა ღერძი შეიძლება რჩება ბუნებრივია, მაგრამ ზოგჯერ ეს ზედნაშენი ძალიან კარგი, ზედნაშენში იკარგება ეს ღერძი მთლიანად. ჩიკ, აი შენ თუ გქონია შედარების მომენტი ბექას შემდეგ, აი სხვა მამაკაცებს ვის შემთხვევაში, რომლისგანაც იგრძნობ რაღაცა ყურადღებას ელემენტარულს. აი თუ ადარებ ხოლმე იმ ურთიერთობას, რაც შენ ყოფილ მეუღლესთან გქონდა. ანუ თვითონ ადამიანთან შედარება არ მქონია. ალბათ ურთიერთობის შედარება უფრო. არც ურთიერთობის შედარება არ მქონია, მე რაღაც გასაკუთრებული შემთხვევა არ თუ რა ხდება. არის შეხება, შეიძლება მაშინვე ხდება, მაშინ ძალიან კრახით თავდება ხშირად მეორე. ეხო არის რომ დავამთავრე დღეს ერთთან და ხო. ყველა კრახით თავდება ხო. ნუ შეიძლება. რამდენი ადამიანს არის ინდივიდუალური რო გაკეთდეს, შეიძლება იქ აღმოჩნდეს რაღაც მიზეზი, გასაკვირველია, მაგრამ უბრალოდ რაც უფრო მალე ადამიანი დაიწყებს ახალ ურთიერთობას, თუ პრო უარესია ეს მისთვის და იმ ურთიერთობისთვის, მოდი ესე ვიტყვი. ჯობია რომ ეს ყველაფერი რაღაცა დაალაგდეს. აა თუნდაც არ არის გამორიცხული რომ მოხდეს აღდგენა ოჯახს, მაგრამ ურთიერთობა აი ჩვენ ისეთ შემთხვევაზე ვლაპარაკობთ, როდესაც ეს სამწუხაროდ აღარ ხდება. შეგვიძლია მივცეთ ძალიან ისეთი კონკრეტული რჩევები ადამიანებს, რომლებიც ახლა გვიყურებენ და შეიძლება სწორედ აი ამ პროცესში არიან და ამ ეტაპზე. ეს პირველი რჩევა ჯერ ეს ერთი ის არის, რომ უნდა ერიდოს აი რაღაცა მეგობრების და სხვაგვარჩევის ჩართვას და რეკვებს და გასაქმეების გარჩევას. უნდა ერიდოს ყველაზე მთავარი რჩევა კი არა, აი რა ვიცი, ეს არის ბავშვის დანდობა, რომელსაც არ ინდობს არც ერთი, როდესაც ბავშვის თანდასწრებით ხდება ლანძღვაგინება იმ ბავშვის მამის ან დედის, იმისი ბებია ბაბუების საქმეების გარჩევა. ბავშვზე გადატანა ბრაზის ხშირია ეს. თქვენ რომ ბავშვს ეს არის. აი ავტორიტეტების შელახვა, ბავშვის თავზე ძალიან ცუდი ბებიის გალანძღობა ბუის მამის. ასაკს აქვს მნიშვნელობა. აი 2 წლის ბავშვი გრძნობს და ხვდება აი ყველაფერს. 2 წლის კი არა, 2 თვისაც ხვდება და მუცელში რო ისიც ხვდება. ასე რომ რატომ არის მაშინ ფეხმძიმემ რო კაი კარგ მუსიკას უნდა მოუსმინოს, დადებითი ემოციები ქონდეს და ვთქვა და იგივე ახალდაბადებით ერთ ნოლიდან ერთ წლამდე ყალიბდება ნდობა, საბაზისო ნდობა ადამიანისთვის. მამა არის ამ ნდობის მთავარი გარანტორი ყველა გოგონასთვის და ბიჭისთვისაც. გოგონას ქალურობის გარანტორი, ბიჭის ვაჟკაცობის გარანტორი. და 2 წელი არის ძალიან მნიშვნელოვანი ასაკი. ნებისმიერი ასაკი მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით ისინი ჩასახვიდან 6-7 წლამდე პიროვნული კარკასი ყალიბდება. მე ზედნაშენი. აი ამ დროს კი რა სულ მოფრთხილება უნდათ ამ პატარებს.
პატივისცემა ჭირდებათ სიყვარული, არ ვიცი რა არის. მართლა არ ვიცი, მე მიყვარს შეიძლება ჩემი სიყვარული თვით დავანგრიო, ისე მიყვარდეს. მე ვიცი რა არის პატივისცემა. აი იმ პატარის პატივისცემა, რომ ის პიროვნება, რომ მას ტკივა და ძალიან უჭირს ამდროს. რამდენად ძალიან სწორი მეთოდი არის გაფუჭებული ურთიერთობის ხელოვნურ სუნთქვაზე გადაყვანა და აი თუნდაც ბავშვის გამო მოდინო დავანგრევთ ურთიერთობა რომელიც სიხარულს და სიყვარულს აღარ განიჭებს. მე მგონია რომ თავი ურთიერთობა შეიძლება. ეცით რა არის? მე ეს რეკომენდაციას ვერანაირად ვერ გავცემ. ეს ადამიანმა თვითონ უნდა გადაწყვიტოს მას რა ურჩევნია ახლა ვთქვათ. შეიძლება ვიღაცას ბავშვის გამო ერჩივნოს. აი ამ შემთხვევაში ბავშვი უფრო ხო არ წვალობს. ესეთ ყალბურ ურთიერთობაში. მე მგონი ხა თემას. ეს არსებობს რაღაცა კონტრაქტივით ურთიერთობები, რომლებიც არც თუ ისე იშვიათია. განსაკუთრებით რაღაც ასაკის მერე შვილები, შვილიშვილები, თქვენ ახლა ლაპარაკობთ ახალგაზრდებზე, მაგრამ მერე და მერე შეიძლება ეს მოხდეს, მაგრამ ცით რაღაცა ეს ნგრევა, ეს ესეთი კატაკლიზმები პიროვნებაზე ცუდად მოქმედებს და ბავშვებზე ხო საერთოდ. ახლა მე არ ლაპარაკობ რო ტყუილში ცხოვრება, მე არ გულისხმობ ცემატყებას, რაღაცა პათოლოგიებს, სიგარეტს რო აწვავენ ან თქვათ არანორმალურები რო არიან, ან კიდევ თუნდაც ღალაც. სხვა შემთხვევაში ახლა თითქმის არაფერი არ არის ისეთი, რაც არ შეიძლება დამოლაპარაკებით მოგვარდეს. ხო იყო ეს სიყვარული. ახლა ისე ხო არ შეხა გამოტაცებული და ის აღარავინ აღარ არის, ხო თქვა და ეს სიყვარულის ცოტა მოფრთხილება ჭირდება, მოფერება ჭირდება და როგორც ცოტა ბავშვები ჩნდებიან, ეს ბავშვები იცით რა არის? ბავშვი შეიძლება არასდროს ამას არ იტყვის. ის манипуляტორია შესანიშნავ. ის რა კარგად ხნობს დედასთან, როგორ მოიქცეს მამასთან, როგორ რა თქოს, რომ გაახაროს ისინი, მაგრამ რეალურად ბავშვი ძალიან, ну, ფრუსტრირებულია. იმის ცხოვრება ესე იწყება და ამიტომ ისინი არიან გასაფრთხო. თუ შემთხვევით ეს მოხდა, პატივისცემითი ურთიერთობა უნდა გაგრძელდეს მამასთან, დედასთან, უნდა ბავშვს ყოველთვის ელაპარაკო, რომ მამა არის შენი, არა ჩვეულებრივი ძალიან საყვარელი. მამა გამიცვალებულიც კი, სურათიდაც კი არის ბავშვისთვის მნიშვნელოვანი. მითმეტ ეს ცოცხალი, ის არცეს არ უნდა შეუგინოს, არც დედამ და არც მამამ არ უნდა შეგინოს. ძალიან საინტერესო ჩვევებისთვის თიკა. დიდი მადლობა, შენ აღმოჩნდი ერთ-ერთი გამონაკლისი, რომელმაც ესე რაღაცა პატარა ასაკში, მაგრამ ძალიან ძვირად დაძლია ეს პრობლემები, რაც ისეთ ასაკში გამოცდილ ადამიანებს უჭირთ ხოლმე. სიმართლე გითხრა, მე არ გამიგია შენერი შემთხვევა, რომ ესე და წარმატებები ახალ ურთიერთობებში. ხო, რა თქმა უნდა, და არა მარტო ურთიერთობებში, ჩვენ აღარ მოვასწარით სამწუხაროდ საეთერო დრო იწურება, თუმცა წარმატებებს გისურვებთ შენ შემოქმედებაში, სპირო ცხოვრებაში და დიდი მადლობა ხალოტან მარინას რჩევებისთვის. რეკლამა.